ასეთი გამოსახულება გვაქვს მოცემული, პარაბოლა არის ეს, პარაბოლას ფუნქცია და მოდი ვიპოვოთ აი ამ გამოსახულების, ანუ ამ პარაბოლის სიმეტრიის ღერძი. სად უნდა გადიოდეს სიმეტრიის ღერძი? Ну, პირველ რიგში გავიაზროთ, რომ თუ მაქვს ასეთი პარაბოლა, მაშინ ზუსტად შუაში გაივლის სიმეტრიის ღერძი, აი ასე. ანალოგიურად თუ მაქვს თქვა პარაბოლა, რომელიც პირიქით საპირისპირო არის, ანუ მაქსიმუმი გააჩნია და ქვემოთ შეება, ისევ და ისევ მაქსიმუმზე გაივლის პარაბოლა და ზუსტად სიმეტრიულად გაყოფს ამ პარაბოლკერა და სიმეტრიის ღერძი გაივლის მაქსიმუმზე და სიმეტრიულად გაყოფს პარაბოლას ორ ნაწილად. აქაც ეგრე, აქ მინიმუმზე გადის უბრალოდ Y ღერძის პარალელურად და ყოფს ორ ნაწილად პარაბოლას. ახლა დაახლოებით ესეთ რაღაცას ვეძებთ ესე იგი და გვაინტერესებს უბრალოდ აი ის წერტილი რა არის, სადაც გაივლის ეგ პარაბოლა, ანუ იმ წერტილის კოორდინატები, პარაბოლკერა და ისევ სიმეტრიის ღერძი. მაინტერესებს იმ წერტილის კოორდინატები, სადაც პარაბოლაზე გაივლის სიმეტრიის ღერძი. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, პარაბოლის მინიმუმის ან მაქსიმუმის კოორდინატები მაინტერესებს. ახლა იმისთვის რომ ეგ დავადგინო, ჭირდება რომ ეს გამოსახულება რაღაცნაირად გადავწერო ისეთ ფორმაში, სადაც მარტივად ვიპოვი მინიმალურ მნიშვნელობას, როდის იღებს ეს ფუნქცია. Ну, ცხადი არსებობს ზოგადად აი ასეთი მინიმუმის და მაქსიმუმის კოორდინატების ფორმულებიც და მაგას ვიდეოს ბოლოში გაჩვენებთ, ფორმულა არსებობს. მაგრამ მანამდე მინდა გავიაზროთ, როგორ ხდება საერთოდ აქამდე მისვლა. მე მირჩენია რომ ჯერ გავიაზროთ შინაარსი და ფორმულის დამახსოვრება ყოველთვის შეიძლება. ასე რომ, მოდი ახლა ეს გადავაკეთოთ რამენად. ყველაზე კარგი ტაქტიკა იმისთვის, რომ აი ეს გადაკეთდეს ისეთ ფორმად, ისეთ სახით ჩაიწეროს, რომ მე მარტივი იყოს იმის გაგება მინიმუმი ან მაქსიმუმი როდის ხდება, არის აი ამ გამოსახულების სრულ კვადრატად ქცევა. მოდი ჯერ მინუს 2 გავიტანოთ ფრჩხილებს გარეთ, მაშინ გვექნება რომ Y ტოლია მინუს 2-ჯერ, მინუს 2-ჯერ, ესე იგი ფრჩხილებში დარჩება X კვადრატს მინუს 4X-ი, ხო? იმიტომ რომ მინუს 2-ჯერ მინუს 4X-ი არის 8X. და მე მოდი ცოტა ადგილს გამოტოვებ, მინუს 4. ახლა თუ მინდა რომ სრულ კვადრატამდე შევავსო ეს, რა უნდა ვქნა? ამას თუ დავუმატე 4, მაშინ 4 კერა და x კვადრატს მინუს 4x-ი და პლუს 4 მართლაც არის სრული კვადრატი. მაგრამ უბრალოდ 4 რომ დავუმატო უფლება არ მაქვს, იმიტომ რომ შევცვლი განტოლებას, ხო? შევცვლი აი ამას. არ მინდა რომ შევცვალო, ამიტომ მოდი დავუმატებ 4-ს და გამოვაკლებ კიდეც 4-ს. მაშინ გამოვა რომ არაფერი შემიცვლია პრაქტიკულად, ხო? დავუმატე 4, გამოვაკელი 4, თითქოს 0 დავუმატე. ამიტომ ამის უფლება მაქვს. და შემიძლია ახლა უკვე ეს ნაწილი გამოვსახო სრულ კვადრატად. ანუ შემიძლია ჩავწერო Y ტოლია მინუს 2-ჯერ, ფრჩხილებში აი აქ მექნება X-ს, მოდი მას კიდე ერთ ფრჩხილს გავუკეთებ, X-ს მინუს არ, ხო, მინუს 2-ის კვადრატი მინუს 4. აი ასეთი გამოსახულება მაქვს ახლა. ესე იგი, აი ეს ნაწილი არის სრული კვადრატი. ახლა მოდი ამაზე მიმშელოთ. მოდი გავხსნათ ფრჩხილები ჯობია და ეგრევე მიშელოთ. ესე იგი Y ტოლი არის მინუს 2-ჯერ X-ს მინუს 2-ის კვადრატს პლუს 8, ხო? მინუს 2-ჯერ მინუს 4 არის 8, კი ბატონო. ახლა, უიარა, სხვადასხვა შემიშალა. მინუს 4-ს მინუს 4 არის აქ, ამიტომ ეს იქნებოდა მინუს 8. აი, ქარის მინუს 4-ს მინუს 4, დამავიწყდა ეგ მექნა, ანუ მინუს 8 და ამიტომ მინუს 2-ჯერ მინუს 8 იქნება დადებითი 16. ახლა მოდი ამას შევხედოთ, აი ამ ნაწილს. როცა აი ეს, მოდი წავშლი ცოტა ხანს ამას, როცა აი ეს გამოსახულება არის დადებითი და ეს ყოველთვის დადებითია, იმიტომ რომ კვადრატი მაქვს აქ. მაშინ მთლიანად აი ეს გამოსახულება იქნება უარყოფითი. რატომ? იმიტომ რომ მრავლდება მინუს 2-ზე. ესე იგი, ეს ნაწილი x მინუს 2 კვადრატში ყოველთვის არის დადებითი, აბსოლუტურად ყოველთვის, იმიტომ რომ რაღაც რიცხვის კვადრატია და მერე ეს დადებითი რიცხვი მრავლდება მინუს 2-ზე, ესე იგი მთელი ეს გამოსახულება ყოველთვის არის უარყოფითი. ამიტომ გამოდის, რომ ამას გააჩნია რაღაცა მაქსიმუმი, რაღაც მაქსიმალური მნიშვნელობა და დანარჩენი მნიშვნელობებისთვის უფრო და უფრო მცირდება, რაც უფრო შორდებით ამ მაქსიმუმს. ახლა, მაშინ ეს მაქსიმუმი რომ ვიპოვო, საჭირო არის რომ აი ეს ნაწილი გავანულო, იმიტომ რომ ეს ნაწილი ყოველთვის არის უარყოფითი ან 0. ესე იგი თუ 0 არაა, რაღაცნაირად აი ამ ფუნქციის მნიშვნელობას აკლებს, ხო? და თუ 0-ია, მაშინ ყველაზე ნაკლებად აკლებს. ანუ, როცა 0-ია, მაშინ არის ეს ფუნქცია მაქსიმუმი. ეხლა, როდის ხდება ეს გამოსახულება 0? როცა x - 2 უდრის 0-ს, ეს გამოსახულება არის 0. ანუ, სხვაგვარად რომ ვთქვათ, როცა x უდრის 2-ს. ესე იგი, როცა x უდრის 2-ს, ვიპოვეთ, რომ აი ეს გამოსახულება, ანუ ეს პარაბოლის ფუნქცია იღებს მაქსიმალურ მნიშვნელობას და მოდი დავთვალოთ ეს მაქსიმალურ მნიშვნელობა, ეს იქნება შემდეგი რამ. y ტოლია - 2-ჯერ, მოდი დავწერ, - 2-ჯერ 2-ს მინუს 2 კვადრატში პლუს 16. როგორც ვთქვით, ეს ხდება 0, იმიტომ რომ ეს არის მინუს 2-ჯერ 0-ის კვადრატი. ანუ გამოდის, რომ 16 არის Y-ის მნიშვნელობა. ესე იგი, როცა X-ი არის 2,
y არის 16 და ეს არის მაქსიმალური მნიშვნელობა y-ის. ამაზე უფრო დიდი არასდროს ხდება y, როცა გვაქვს ეს პარაბოლა. ესე იგი, ჩვენ ვიპოვეთ ახლა მაქსიმუმის კოორდინატები. მოდი აღვნიშნავ კიდეც აქ. მოდი ესე დავყოთ, ეს იყოს 2, 4, 6, 8, 10, 12, 14, 16. ახლა, როცა x-ი არის 2, ესე იგი, როცა x-ი არის 2, ანუ თითო დანაყოფი ვიგულისხმო რომ ნიშნავს 2-ს, ხო? როცა x-ი არის 2, მაქსიმუმს მაშინ აღწევს ეს პარაბოლა. მოდი სხვა მნიშვნელობას ავიღოთ პარ x-ის, ვთქვათ ნახოთ, როცა x-ი 0 არის, ტოლი არის ეს გამოსახულება. როცა x-ი 0-ია, მოდი უცებ დავწეროთ, y-ი ტოლი გამოდის -2 ჯერ -2-ის კვადრატი, ანუ აქ 0 გვაქვს, -2 კვადრატი არის 4 და პლუს ამას 16, ესე იგი y-ი ტოლი გამოდის რისი? -8 + 16, ანუ 8-ის. ესე იგი, როცა x-ი 0-ია, y-ი არის 8. ერთი წერტილი ავირჩიოთ აქ და რადგან სიმეტრიულია, მეორე წერტილი აქ იქნება და გამოდის რომ აი ასეთი არის ჩვენი პარაბოლა. აი ესეთი ვიღაცაა ჩვენი პარაბოლა. და მაქსიმუმის წერტილი არის აი ეს, ანუ კოორდინატები ვიპოვეთ ამ მაქსიმუმის წერტილის, ვიპოვეთ რომ ეს არის 2 16 და მაშინ სიმეტრიის ღერძი, აი აქ სიმეტრიის ღერძი გაივლის აი ასე. აი ამ მაქსიმუმზე გაივლის სიმეტრიის ღერძი. მაგ მაქსიმუმის წერტილს ვეძებდით. ახლა როგორც დაკვირდით, ფორმულასაც გაჩვენებდით x კოორდინატის ყოველ შემთხვევაში აი ამ მაქსიმუმის ან მინიმუმის, ანუ როცა პარაბოლა გვაქვს, მარტივი ფორმულა არსებობს იმისთვის, რომ ვიპოვოთ როგორია x კოორდინატი აი ამ მაქსიმუმის ან მინიმუმის. და ეს არის ესეთი: x-ი ტოლია -b შეფარდებული 2-ასთან. მორჩა და გათავდა. ანუ მართალია ცოტა ისე მშრალად გამოყენება გამოდის ამ ფორმულის, როცა შინაარსი არის, მაგრამ თუ ასე იცი შინაარსი, ბარემ ამდენი რომ არ წერო, შეიძლება შეიმოკლო გზა. მოდი გამოვცადოთ ახლა ეს ფორმულა, რას გაგვიკეთებს, ნახოთ. ესე იგი, მეუბნებიან რომ x კოორდინატი მაქსიმუმის აი ამ პარაბოლის იქნება აი ეს. მოდი ნახოთ, მართლაც ეგ არის თუ არა. ესე იგი, მოდი დავდგები და აი აქ დავთვლი ლურჯად. ესე იგი, x-ი ტოლი გამოდის, b არის აქ 8, ხო? ამიტომ -b იქნება -8. გაყოფილი 2-ჯერ a-ზე, ესე იგი 2-ჯერ a არის -2, ამიტომ -2-ზე. ესე იგი 8 გაყოფილი, ეს არის -8 გაყოფილი -4-ზე, ეს მინუსი ზემოთ ჭუბდა და მეწერა, რაც არის მართლაც 2-ის ტოლი. ანუ მართლაც x-ი არის 2 და მე უბრალოდ ჩავსვამთ და პოულობთ რომ როცა x-ი 2-ია, y-ი არის 16.